Abaco Cigenosole, Rajigari, and Triad, Shaget, Yusupari, Faravit. Samitlis David Sahlat, Adris Ezoshi, Ritual Sutarebenrom, Laparagis Rapat Daitros. David Dedam Sope Livlici, Sasol Mokmedicas Arabis, Imedit Chamoyuana. Rotsakaviki and Wam Casarabisha Sahab, Moiti Internet Chips Informatia, Gadawa Mutsmeram, Dinat Martaleko, Dashan Futa Seti Pactiro, American Danuts Hotkanetski, Chambo Out, Bolshevi, Ikatskitian, Amsas Aulish Sahab, no redressed, Amoedit, Meta Chemio Jahi, Mowanet Bolshevi, and I'll quite rest my Sam Edward. There are two medigox, Mertistau, please, no betrothed, when surely Maladates of Saubers. Ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ივლიტის ღვთისმშობლის ტაძარი უკვე საუკუნეზე მეტია რაც სასწაულ მოქმედ გასაღებს ინახავს ასე სამთ ადგილობრივებს მრევლის რწმენით გასაღები ბავშვებს ლაპარაკის დაწყებაში ეხმარება ივლიტის ტაძრის მცველი ბახტან გვარდიძე გვიყვება რომ გადმოცემა გასაღების შესახებ ხალხურია და მას რელიგიური სარიტუალო დანიშნულება აქვს ბახტან გვარდიძე იმ ბავშვებს ვისაც ლაპარაკის დაწყების პრობლემა აქვთ გასაღებს Barzimits Moibars. Barzims Kunakusi Tavisi, Romes, Casarevi Ticket Ebuda, Tarakira Taketes, Casarevi Sakashaina, Escuti Moibars, Taketi Usi Tavis Barziminat, Esgasarevi Darchada, Angasarevs Marovnen, Tezakhne Barzimis Gasarevs. ადგილობრივების რჩევით სამი წლის წინ სოფიო ტუსკაძემშვილი ივლიტის ტაძარში იმ იმედით მიიყვანა რომ ბავშვი მცირე რიტუალის ჩატარების შემდეგ ლაპარაკს მალევე დაიწყებდა დემეტრეს მხოლოდ სამი ვიზიტი დასჭირდა ბავშვი ალაპარაკდა დედამ კი ირწმუნა რომ სასწაულები ნამდვილად ხდება სამი წლის იყო როცა არ მეტყველებდა რამდენიმე სიტყვას იძახდა და დიალოგი არ შეეძლო ფიქრობდი მე ნერვიულობდი უკვე ფიქრობდი რომ ბავშვს ჰქონდა პრობლემა და ექიმთან ხوار წამეყვანა და მირჩიეს რომ მოსულიყავი პირველ რიგში უნდა იქონიოს ადამიანმა რწმენა თუ რწმენა არ აქვს ცოტა რთულია მოქვიდე და თუ რწმენა იქნება აუცილებლად გადაიჭრება ეს პრობლემა იმიტომ რომ მე დავინახე შედეგი აი ასე გადაატრია ერთი და გაიღებოდა ტაძრის მცველის ვახტანგ ბარდიძეს თქმით იმისთვის რომ ბავშვი ალაპარაკდეს ერთ კვირიანი შუალედით მინიმუმ სამი სეანსია საჭირო მესამე ვიზიტის დროს უკვე აუცილებელია რომ მშობლებმა ტაძრის კარი თავად გაახონ შემდეგ ივლიტის ტაძარს მტრედებით ხელში სამჯერ შემოუარონ იქამდე კი სანამ ტაძრის ეზოში მტრედებს გაუშვებენ მნიშვნელოვანია რომ მიმდინარე პროცესს ფოტო ან ვიდეო გადაუღონ ბავშვსა Artists Damaxo, the Bacheleba, Arts Gasarebs, Rotenis, Artisa, Amt Edepsa, Utsua, Mines Magatusa, Tansura Tepsa, Roben, Amaxo, the Bada, Uelaze, Dimale, Stagone, Badamer, Medis to Move, Mara, Chatwalero, Train Sasma, Vicota, Chatwalero, Gampune, Bush. Yamitum is a very Homero, Yagatarit, never a Stradia Chine, Suratia Chine, and Videoa Chine, Makopilo, Aramikopila. Როგორც ტაძრის მცველი ამბობს, ადგილობრივი მაცხოვრებლების გარდა მშობლებს ბავშვები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან და რეგიონებიდანაც ჩაჰყავთ. სანამ ვახტანგ გვარდიძე რიტუალის ჩატარებას დაიწყებს, ის გასაღებს სპირტით ამუშავებს, შემდეგ ნაკურთხ წყალშიდებს და ელოდება პატარას, რომელსაც მრავალწლოვანი ტრადიციით დახმარების ხელს გაუწოდებს. Ირლათ ამოვიყვანე როგორც გავიგე უკვე მე სამჯერ უნდა ამოვიყვანო ბავშვი ზოგადად და Facebook-ზეც ვნახე მშობლების კომენტარები რომ აი კი მართალია და ჩემს ასუშველა და ესეც უფრო კარგი იყო ჩემთვის თავიდანვე გაგებული მქონდა ამ სასწაულის შესახებ ჩარშან იყო ჩემი დედაშვილიშვილი ჩამოსული ესპანეთში ცხოვრობენ და სამი წლის ბიჭი ყავთ ვერ ლაპარაკობდა მოიყვანეს აქ იცოდნენ ჩემგან გაგებული ქონდათ და რამ სამი სეანსი დასჭირდა რა ფაქტიურად ყოველთვის ეჭვი გეპარება ესეც რაღაცას რო გაიგებ როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა მოხდეს მაგრამ
როცა დაინახავ შენი თვალით და მე მგონი აქ ალბათ რწმენას აქვს დიდი მნიშვნელობა. ივლიტელების მაგალითზე, ალბათ რწმენას მართლაც დიდი ძალა აქვს. საკმარისი აქ კონდეს რწმენა და იმოქმედო შესაბამისადო. ამ სიტყვებით გვამშვიდობებიან ადგილობრივები, რომლებსაც შეერათ რომ სასწაულები ნამდვილად ხდება. იყო ივლიტის ღვთისმშობლის ტაძარში არსებული გასაღების ისტორია, ხალხური გადმოცემაც მათ შორის, რა თქმა უნდა, წმენა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძლიერი იარაღი ყველაფრისთვის და ბევრი რამ შეუძლია წმენას, თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ მაშინ, როდესაც მედიცინას და მეორე საუკუნეში მწვერვალებს იფხრობს, ალბათ კარგი იქნება პროფესიონალებს ვაჩვენოთ ჩვენი შვილი იმისთვის, რომ მათ დასვან დიაგნოზი და შემდგომ ეფექტურად შეძლონ მკურნალობა. ერთი რჩევა და სურვილი დედებთან ექნება ის და თხოვნა, რომ დრო არ დავკარგოთ უბრალოდ და დროულად მივიყვანოთ სპეციალისტთან ბავშვები. კი ბატონო, ყველაზე დიდი მკურნალი არის შთაგონება, ეს თქვა ტაძრის მცველმა ზუსტად ამ სიუჟეტში და ძალიან მნიშვნელოვანია ეს თავისთავად, ყველა პატარას უსურვოთ გამართული მეტყველება და ჯანმრთელობა თავისთავად. კი ბატონო.